ადარაფერიების მერე გოლიათების ჯერი მოვიდა. ფილარმონიის მოსასწრებში ორი უზარმაზარი ადამიანი გამოჩნდა. მე ვარ კოტე ჯანაშია, 23 წლის ქუთაისი. გიორგი დონიჯაშვილი, 30 წლის, ქალაქ რუსთავი. მოვარ დაგეხმარ. მიწიერში მოვედით იმისთვის, რომ აი გავაკეთოთ ის, რაც არ გავუკეთებია არავის დღემდე. იოზი ჯერ აქამდე ვერავინ ვერ გადააბრუნა. ჩვენ ცდილობთ გავაკეთოთ ეს. მეოთხე სეზონში მაინც გადააბრუნდეს ეს მანქანა, ხო? ორივე მანქანა უნდა გადააბრუნოს. ორივე. ცალ-ცალკე თითო-თითოს აბრუნებს. ისე ასე მოგიშვებთ კულისებში იცოდე. მე მგონი უგაცდებით რა, რაღაცა განსაკუთრებული მოხდება რა. ხო? განსაკუთრებული ვარ, რომ ამ ნომრის ნახვის შემდეგ სულ თქვა შემეკრება. ძალიან საშიში და ექსტრემალური სანახაობა გელოდებათ. დავიდოთ. აბა. წავიდა. მოწყალგავ. აი მე რა ხედავდი ვარ. იღელათ მე პატარავე თვალში იცი. მოგესალმებით. გამარჯობოთ. ვინ ახართ ეს ორი გოლიათი? საიდან მოხვედით? ჩვენ ვართ უძლიერესი მამაკაცები, სტრონგვენები. უძლიერესი მამაკაცები? ასაკი რა გავ? 23 წლის. 23 ხარ? ბავში. რა სიმღერებთ? ამჯერად ცეკვავთ მეგონ. რას გააკეთებ? აი შევეცდებით. გადავაწყდილოთ მანქანა. ორჯერ იყო ცდელობა, გასულ სამ ნიჭიერში და ვერც ერთმა ვერ შეძლო. მიღაცა მარტო აიღოს და გადაატრიალოს ეს მანქანა, კაცო. მეოთხე წელია მოვიდა. გადაუბრუნებელი. გადააბრუნეთ ეს. მაგარია, დავიწყოთ. იქა მესამე და სამართალი. ორი ჯიპის ტიპის ავტომობილი და ორი ჯიპის ტიპის ადამიანი. რა წელი აქვს მანქანაში? აა ეს იქნება 2 წამამდე ალბათ. მან შეიძლება ცოტა მეტი. ვაიმე ხელები გამოიაფლიან და ნერვიულობისგან. არ არის ეს ადვილი საქმე ვანიკო. აბა მე მგონი ხარდაჭერა არ აწყენთ. აჰო, აბა. აი, ეს კაი. აჰო, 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 აჰო. გაგიჭირდათ? რა თქმა უნდა. და აი ხა მაგალითად მეორე ტურში რა უნდა გადაწიოთ? თუ რამე რო იყოს. მეორე ტურში იქნება ესეთი რამ, რომელიც ნიჭიერს არასოდეს არ უნახავს. ესეც არ უნახავს, მინდა გითხრა, წარცეთ ნიჭიერზე არავის. მე მინდა უძლიერ მამაკაცებთან ერთად ფოტოს გადაღება, შეიძლება? მე ვიცოდი რომ ია ამ შანს ხელიდან არ გაუშვებდა. ესეც პატარა პრიზი. რაღაცა ისეთი შეგიძლია გააკეთო, რაც ჩემთვის არავის არასოდეს გაუკეთებია? ვაიმე! აი ფოტო გადავიღე. ძალიან რთული გამოწევაა. აფრინეზია ჰაერში, აი დაზენ ზესაში. აუ რამაგრები არიან, იცი?
ძალიან მაგრები. მადლობა. ხელის გულზე ატარებენ ეს ხელის გულზე. მე დავიჯერე რომ ქართველი გოლიათები კიდევ არსებობენ. მაგრები ქართველი. მე ვამოგი. მე რა უნდა გითხრა, 3 წელია ველოდებოდი რომ ვიღაცა ამას იზავდა და რა თქმა უნდა კი. დიდი ვარდობა. ამის დაუფასებობა ალბათ არ იქნება სწორი, რა თქმა უნდა კი. კი, რა თქმა უნდა. ალბათ. მადლობა, დიდი ვარდობა. გოლიათებმა შეუძლებელი შეძლეს. პირველად ნიჭიერის ისტორიაში მანქანა გადაბრუნდა. ახლა საკითხავია ამ მანქანებს უკან ვინ გადმოაბრუნებს. ასტაურე პრეცედენტი რომ დაფიქსირდა რომ პირველად ნიჭიერის სცენაზე გადააბრუნა მამაკაცმა მანქანა ეს ძალიან საზღარულო და ძალიან მამაკაცებმა მანქანები გადააბრუნეს. ეს არის ძალიან მაგარი და მაგრები ხარ. აბა გელოდები შემდეგ ტურში. პროები. ია, ეხლა მიჩიხოთ მიხარი აქამდე მამაკაც ჯერ ხელში არ აუყვანებ. არა. აი, არავის არ დაუტრიალები ვარ და არასოდეს.